ჩვენ დავბრუნდით ეთერში გიორგი პაპავა, ეკონომისტი, გიორგი ახვლედიანი, დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი. საღამომშვიდობისა ბატონო, ჩვენ საუბრობდით მიხელ დუნდუასთან, ჩვენი წინა ბლოკის სტუმართან იმაზე, თუ რა როლი აქვს ბანკებს აი ამ პროცესში და მან დღეს ნეგატიური როლი აღნიშნა განსაკუთრებით ორი ბანკის. ბატონო გიორგი, დაეთანხმებით თუ არა მას პროცესში, რომ გუშინდელი ეს რამდენიმე საათიანი ნახტომილ არის და შემდეგ უკან დაბრუნება იყო მანიპულაციის გამოხატულება და კონკრეტულად მაგალითად რომელიმე ბანკის მხრიდან შეიძლება და ყოფილიყო ეს გაკეთებული. დიახ, თეორიულად რა თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ მე არ ვთვლი, რომ ეს რეალურად ეგ მოხდა გუშინ, რაც ბატონმა მიხელმა აღწერა, ეს იყო გუშინდელი პროცესების სწორი დახასიათება. მე ვთვლი, რომ იმ ინიციატივებმა, რომელიც სახელმწიფოს მხრიდან გაჟღერებული იქნა, რეალურად როგორც ბანკებში, ასევე მსხვილ იმპორტიორებში, განსაკუთრებული თამბაქოს, ნავთობპროდუქტების იმპორტიორებში გააჩინა დოლარზე მოთხოვნა. ბანკების შემთხვევაში რატომ? მათ იციან, რომ უახლოეს მომავალში ის ლარის შემოდინებები, რომელიც მათ უნდა მიიღოთ უძრავი ქონებით უზრუნველყოფილ სესხებზე, ექნებათ იმის მაგრად, რომ ქონოდა დოლარში, ექნებათ ლარში. შესაბამისად, მათ ვალდებულებები კვლავ დარჩება დოლარში და მოუწევთ ლარის რაღაც ფორმით, ეროვნული ბანკის დახმარებით თუ დაუხმარებლად, დოლარის ყიდვა იმისთვის, რომ ვალდებულებები გაისტუმროს. შესაბამისად, მე ვთვლი, რომ ბუნებრივი პროცესი იქნება, თუ მათ დაიწყეს წინასწარ დოლარის შესყიდვა. ამავდროულად, მაგალითად, თამბაქოს იმპორტიორები, ბენზინის და სხვა ნავთობპროდუქტების იმპორტიორებმა იციან, რომ მომავალში აქციზი გაძვირდება. შესაბამისად, ლოგიკურია, რომ მათ უფრო მეტი რესურსი დოლარის სახით მოიმარაგონ, შემოიტანონ, რაც შეიძლება მალე, მარაგები, გამოიყენონ აქციზი ის პერიოდი, როდესაც აქციზი შედარებით იაფია და გაძვირებას დახვდნენ მომზადებულები. საფუძველი გუშინ იყო იმის, რომ რაღაც მომენტში ლარი გაძვირებულიყო, მაგრამ უკან დაბრუნებაც ასევე იყო თუ არა, მაგაძლებ თუ არა რაიმე ტიპის ანალიზის საფუძველს. დიახ, იმის გამო, რომ ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია თუ რა მოხდა იმ ვაჭრობაში, რომელიც რეალურად გუშინ განხორციელდა. ანუ ჩვენ არ ვიცით, რომელმა ბანკმა რამდენი იყიდა, რამდენი გაყიდა. ეს დახურული ინფორმაციაა. დიახ, ანუ ბლუმბერგის ტერმინალზე მიმდინარეობს ვაჭრობა, რომელიც არის დახურული და ღია მარტო იმ ადამიანებისთვის და იმ ბანკებისთვის, რომლებიც აქ მიღებულობენ მონაწილეობას. ამიტომ ჩვენ ამას ვერ ხედავთ. ეროვნულ ბანკს ღიად ჩარევა სავალუტო აუქციონზე არ განხორციელები, ანუ მან რეალურად მას არ შეუგუშინ დოლარი არ გამოუტანია გასაყიდად, ესე რომ ვთქვათ, ანუ იგი არ შეშველები, ასე ვთქვათ, დოლარით კურსის გამყარებას. მე იმისიც ამჯერა, რომ მხოლოდ მათი განცხადებით გამო რეალურად ეს კურსი დასტაბილურდა, მაგრამ იმის გამო, რომ მონაცემები არ მაქვს, ვერ გეტყვით ზუსტად რას შეიძლება და გამოიწვია ის კეთრი ვარდნა. როგორც ბატონი მიხელი ამბობდა, ეს ვერსია რეალობა იყოს და შეიძლება არ იყოს. ანუ ესეთი ანუ ერთ გადაჭრით თქმა არ შეიძლება არც ერთი საწარმოს. დიახ, პირველ რიგში ჩვენ არ ვიცით რა მოცულობის ტრანზაქციები იყო გუშინ. მეორე, ჩვენ არ ვიცით ვინ იხერა და ვინ დაზარალდა. ანუ არანაირი ამის ინფორმაცია არ არსებობს. შეიძლება პირიქით ბანკები დაზარალდნენ და იხერა სხვა. ანუ თუ არ გვაქვს ინფორმაცია, მით უმეტეს, ანუ ეს ხო ისეთ სისტემას აკეთებს, ვიღაცა ყიდულობს, ვიღაც ყიდის, ხო? ამ დოლარ ვიღაცამ გაყიდა იაფად, მე შეძლო გაიყიდა ზვირად. ან პროცესით დაინტერესების შემთხვევაში ამ მისი გარკვა შეიძლება, ამ ზბერკეტები არსებობს. მე ანუ ეროვნულ ბანკს რა? არა, მე არ ვთვლი, რომ ეს უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ არ ანუ ზოგადად თუ ეს პროცესი, ანუ ჩვენ მეტი ინფორმაცია გვექნება ამ ვაჭრობის შესახებ, რა თქმა უნდა ეს კარგი იქნება, მაგრამ ამას არ უნდა მიეცეს რაღაც სისხლის სამართლებრივი გამოძიების კუთხე, თორე რეალურად თვლი, რომ ის ვაჭრობა, რომელიც ბანკებს შორის იმართება, რაც უფრო გამჭვირვალე იქნება, რა თქმა უნდა, კარგია. ბატონ გიორგი, აჟიოტაჟი, ეს ერთნიშნულოვანი თქვა, ეროვნული ბანკის ხელმძღვანელი ადასტურებს, რომ აჟიოტაჟი იყო საფუძველი აი ამ კონკრეტული რყევისა გუშინდელი. მე ინტერესი თქვენი აზრი, მთავრობის წვლილი წილი ამ აჟიოტაჟის შექმნაში რამდენია დაახლოებით, აი პროცენტულად 50, 70, 100, არც ერთი? მოგესალმებით ნინო, მივესალმები მაყურებელს. ეს მნიშვნელოვანია, რომ ესეთი რაღაც მარტივი და უბრალო პროცესი ვერ გახდებოდა გუშინდელი ესეთი რყევის მიზეზი და ვერ მოხდებოდა თქვათ რაღაცა მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული მოლოდინების გამო წარმოქმნილი პანიკა, ვერ იქნებოდა ასეთი მასშტაბური ლარის გაუფასურების მიზეზი. ჩვენ ვაკვირდებით უკვე დაახლოებით თვე ნახევარია არჩევნების შემდეგ, რომ თანმიმდევრულად ეტაპობრივად უარყოფითი პროცესი მიმდინარეობს ლარის გაუფასურების და აგერ მთელი ოქტომბრის მეორე ნახევრიდან და მთელი ნოემბერი ვაკვირდებით ამ პროცესს. ეს ეტაპობრივად მიდის, ხელისუფლება გვეუბნება, რომ ეს ძალიან კარგია, მართალია ჩვენი ცხოვრება უარესდება ამით, მაგრამ გვეუბნებია, რომ ეს შესანიშნავი პროცესია და ეკონომიკა მოკლედ წინ მიდის სინამდვილეში, უბრალოდ ჩვენ ვეუბნებთ.
და უცებ ერთ დღეში ამდენი პუნქტით დავარდნა ლარის ბუნებრივია რომ იყო გამოწვეული გარკვეული პროცესით რომელიც უნდა უკავშირდებოდეს ყველა შემთხვევაში დოლარის დიდი რაოდენობით შესყიდვას ამ შემთხვევაში მარჩიელობის დონეზე ვარ მე მეთანხმები ბედო გიგულისხმობ ძალიან ბევრი ინფორმაცია ჩვენთვის არის ხელმიუწვდომელი და მარჩიელობის ეტაპზე ვარ იმ თვალსაზრისით ვის შეიძლება ეს გაეკეთებინა ან რა პროცესი შეიძლება ანუ ბიზნეს კორპორაციებს ბანკებს მე სიმართლე გითხრათ ცოტა ნაკლებად გონია რომ ეს ბიზნეს კორპორაციების მიერ შესყიდული ამხელა რაოდენობის დოლარის გამო მომხდარიყო. იმიტომ რომ ჩვენთან ქვეყანაში დღეს არ არის ასეთი ბიზნეს კორპორაციები, რომლებსაც ასეთი ზემოქმედება შეუძლიათ ერთ დღეში განახორციელონ ლარის დოლარის შესყიდვით, რაც დოლარს, ასე ვთქვათ, დოლარის მოთხოვნა დოლარზე მოთხოვნას გაზრდის და ლარს გაუფასურებს. მე მაინც გონია და დიდწილად ვარ დარწმუნებული თუ მარჩიელობაზეა საუბარი, რომ ეს პროცესი ბანკების მონაწილეობის გარეშე არ განხორციელებულა. მაგრამ მე აქ ვერ დავიწყებ ხა ბატონ დონდუასავით მარჩიელობას, რომ აქ არის კონკრეტულად TBC ბანკის ბრალი, საქართველოს ბანკის ბრალი თუ ქართუ ბანკის ბრალიც. იმიტომ რომ კიდევ ამბობ, ხა 20-30-ის ექსპერტმა რაცა უნდა გვიმკითხოს ჩვენ, რომ იცით რა, ის არ მოწონს მას, რომ ხელისუფლების ექსპერტს ეძახიან, ეს ფაქტი ასეა და ასე განსაზღვრა ბიძინა ივანიშვილმა, რომ 20-30-ის სისტემაში და არასამთავრობო სექტორში დაკავებული ადამიანები მისი ფრთის ქვეშ არსებულნი არიან. როგორც ექსპერტები, ისე ჟურნალისტები და ასე შემდეგ, ხო? ამიტომაც თუმცა ეს არ უშლი არ უნდა უშლიდეს ალბათ არავის ხელს რომ გამოთქვას თავის მოსაზრება. რა თქმა უნდა, უბრალოდ გასაზრება აქვს ალბათ იმიტომაც მოხდა იმ გუნდში რომ ასე ფიქრობენ. რა თქმა უნდა, ხა როცა საუბრობ, მაგრამ ეს არ არის ერთი მთავარი მიზეზი, ჩემი აზრით. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიზეზი. რა თქმა უნდა, ხელი შეუწყო პანიკას გარკვეულმა პროცესებმა, რაც თქვენ თქვით, ნინო, ეს არის ხელისუფლების მიერ წარმოქმნილი თუნდაც იგივე 10 პუნქტიანი ის გეგმა, რომელმაც ძალიან სერიოზული აჟიოტაჟი, ძალიან სერიოზული პანიკური განწყობები გააჩინა როგორც ბიზნესში, ისე საზოგადოებაში. ეხლა ბატონი დონდუა კიცილობს, რომ ამ 10 პუნქტიანი გეგმიდან მხოლოდ და მხოლოდ ის წარმოგვიჩინოს, რომ აი 100,000 ლარის ფარგლებში იქნება ლარში აღება კრედიტის. ეს რა თქმა უნდა პოზიტიური და სახელმწიფოში ესეთი მიმართულებები ძირითადად ეროვნული ვალუტის ხორციელდებოდეს. გიორგი როგორც ვიცი დიდათ არ არის ამას ეთანხმება ლარიზაციის ამ კონკრეტულ გეგმას ამ შემთხვევაში თქვენი აზრები და იყოს დომინანტი ვალუტა ქვეყანაში ამაზე ორი აზრი არის მაგრამ აქ ეს არ არის მთავარი ამ 10 პუნქტიან გეგმაში. ამ 10 პუნქტიან გეგმაში არის ძალიან ბევრი პრობლემატური თემა დაწყებული პირველი და დამთავრებული მეათემდე. თუ რა თქვა გამოყოფთ აი ამ ერთ კონკრეტულ პუნქტს 100,000 ლართან დაკავშირებით და 2018-დან 200,000 ლართან დაკავშირებით. ანუ ის რომ თქვა ხელისუფლება გვიცხადებს ჩვენ რომ ეხა ონლაინ სესხებს გავაუქმებ, იმიტომ რომ ეს აზარალებს საზოგადოებას. თქვენ არ გინახავთ ადამიანები დაზარალებული მიკროსაფინანსო ბანკებით, რომლებიც ვეღარ აბრუნებენ იმ კრედიტებს. არ გინახავთ დიდი ბანკები დაზარალებული ადამიანები. ეს ხო არ შეიძლება გახდეს მიზეზი იმისა, რომ ჩვენ ავდგეთ და მიკროსაფინანსოებს გავაუქმოთ და დიდი ბანკებიც გავაუქმოთ. ქართულ ბანკით დავიწყოთ და ნახოთ ერთი როგორ შედეგს მივიღებთ. ხო აბსურდია. ეს არ შეიძლება იყოს არგუმენტი გავაუქმოთ მიკრო ონლაინ სისტემას. თუმცა აღმოჩნდა რომ ესეც ბოლომდე ზუსტად ნათქვამი არ იყო, ვინაიდან აღმოჩნდა რომ კი არ იკრძალება, არამედ რეგულირდება. მე ვეყნობი პრემიერ-მინისტრის განცხადებას. ეხლა შემდეგ უკვე პრემიერ-მინისტრის განცხადებას როგორ მოგვითარგმნის, თქვათ, პარლამენტის წევრია, რომელიმე 20-30-ის ექსპერტი, ეს სხვა თემაა. ეხლა პრემიერ-მინისტრი რომ გამოვა და იტყვის რომ არა უკაცრავად მე შემეშალა და გაუქმებაზე კი არ ვლაპარაკობ, არამედ რეგულაციაზე ვლაპარაკობ. რეგულაცია რას ნიშნავს? ჩემთვის რეგულაციის მნიშვნელობა იქნება იმ შემთხვევაში, თუ ამ ონლაინ სესხებთან მიმართებაში რეგულაციის ერთ-ერთი მთავარი მექანიზმი იქნება საპროცენტო განაკვეთის შემცირება. იმიტომ რომ 120% არის წარმოიდგინეთ ახლა ონლაინ სესხზე წლიური გადასახადი პროცენტი. იმიტომ თვიური 110% არის. მიკროსაფინანსო ბანკებს აქვს 2.3% დაახლოებით და ბანკებს აქვს წლიური აქვს თლიანად 10%, ხო 11%, შეიძლება ცოტა მეტიც. ანუ კონკურენციის თვალსაზრისით ახლა ბანკში გაცილებით თულია აღება კრედიტის, მიკროსაფინანსოში ნაკლებად და იქ კიდევ უფრო იაფი. ამიტომაც თუ შევავცირებთ ჩვენ ახლა მიკროსაფინანსო ბანკების უბრალოდ ონლაინ კრედიტების საპროცენტო განაკვეთს, მაშინ უნდა შეამციროს ეს განაკვეთი საპროცენტო საფინანსო მიკროსაფინანსო ბანკმაც. და ორგანიზაციამ, ხო? იმიტომ რომ კონკურენცია გაუწიოს ონლაინ სესხებს. თუ შეამცირებს ის ამ პროცენტს, მაშინ უნდა შეამციროს დიდმა ბანკმაც, რომელმაც კონკურენცია უნდა გაუწიოს იმ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს. ამიტომ აი ხა მივდივართ უკვე ძაღლის თავთან.
აქვს კი ამ შემთხვევაში დღეს რეალურად საბანკო სისტემის მართველ ქართულ ბანკს იმის სურვილი რომ შეამციროს საპროცენტო განაკვეთი. აი ეს არის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი, არ ამგონია. ამიტომაც რეალურად რომ ვთქვა დარეგულირება ონლაინ სესხების, რომელიც მართლა ძალიან ბევრ პრობლემას უქმნის საზოგადოებას, მოხდება არა იმის ხარჯზე რომ ონლაინ სესხების ვთქვა საპროცენტო განაკვეთის შემცირება მოხდება, არამედ მოხდება იმ მიმართულებით რომ ჩვეულებრივ სესხებელს ეტყვია რომ თქვენ ვეღარ აიღებთ ამ შემთხვევაში ამ ონლაინ კრედიტს თუ არ ჩადებთ ვთქვა გირაოს, თუ არ დააზღვევთ რაღაცით თქვენს სესხს. და ამიტომაც დღეს გვითხრა ეროვნული ბანკის თავმჯდომარემ, რომ ალბათ სავარაუდოდ აბსოლუტური უმრავლესობა ონლაინ სესხებისა, აი ონლაინ კრედიტებისა, გადაკეთდებიან მიკროსაფინანსო ბანკებად. ანუ მათ უკვე აღარ ექნებათ ის კონკურენტული მდგომარეობა მიკროსაფინანსო ბანკებთან შედარებით. ანუ ერთ-ერთი კონკურენტი ბანკები ამ შემთხვევაში და მიკროსაფინანსო და დიდი ბანკები მოაშთობენ ონლაინ სესხების თვალსაზრისით. ის ზოგადად დაარეგულირონ და თვითონაც რაღაცა მოიკლონ, არ მოიკლებენ, მაგრამ ერთ-ერთი კონკურენტს განადგურებ. ბატონ გიორგი, მე ეს ერთ-ერთი კონკურენტი დანარჩენი კიდევ ორი ეს მთავრობის ამ კონკრეტულ პუნქტიან გეგმასთან დაკავშირებით ნეგატიური მოსაზრება გაქვთ თქვენ, თუმცა მე მაინტერესებს არის თუ არა იქ რაიმე ესეთი მარცვალი, რომელიც შეიძლება პოზიტივად აქციოს ადამიანმა, მთავრობამ. უფრო სწორად, აი თქვათ ლარიზაციის კონკრეტულ სულისკვეთებას თქვენი ოპონენტი კი და ეს წარმოდგენილი მეორე ჩემი სტუმარი ეთანხმება. თუმცა მე ძალიან სერიოზული კრიტიკული მიდგომა აქვს ბატონ გიორგი იმასთან დაკავშირებით, რაც შეეხება პუნქტების ჩამოწევას და 30000 იპოთეკარისთვის დანარჩენი საქართველოს ხარჯზე თქვა ასე ამაზე ეს მნიშვნელოვანი ნეგატიური კომენტარები მომისმენი მხოლოდ ამ ეთერში. მე მაინტერესებს რაიმეს პოზიტივად ქცევა თუ შეიძლება რომელიმე იდეის ესტონური მოდელის, რომელიც არ ყოფილა ამ ათ პუნქტიან გეგმაში. ერთ-ერთი იყო, ახალი გაშხრებული არ იყო, უბრალოდ 10-დან ერთ-ერთი იყო, მაგრამ არ არის ახალი ინიციატივა, დანარჩენი ინიციატივები. ძველი ინიციატივა, რომელიც დეკლარირების დონეზე არის ისევ წესით ინიციატივა. ანუ რეალურად ესტონური მოდელი იყო, რამაც ნაწილობრივ ეს სალიაკოთი გამოიწვია, იმიტომ რომ ესტონური მოდელის გატარებით სახელმწიფო ვეღარღებულობს გარკვეულ შემოსავალს მოგების გადასახადიდან. საავალუტო ფონდმა თხოვა, რომ რასაპირებთ, გექნებათ მაღალი ბიუჯეტის დეფიციტი, ეს არ უნდა შეავსოთ გადასახადების რთით, ან ხარჯების შემცირებით. გაგვაცანით გეგმა და იმიტომ რომ ესტონური მოდელი გავატაროთ, იმიტომ რომ საავალუტო ფონდმა გვირჩია და გავით სამწუხაროდ ჩემ და გაითვალისწინეს მათ რჩევა, გაზარდეს გადასახადები, თორემ ესტონური მოდელი რომ არ დანერგილიყო, ეს პრობლემაც უხეშად არ გვექნებოდა. უბრალოდ მე ვთვლი, რომ ის სიკეთეები, რაც უნდა მივიღოთ ესტონური მოდელიდან, იმდენი ვეღარ იქნება, თუ ჩვენ სხვა ტიპის გადასახადებიდან დავიწყეთ კერძო სექტორიდან. აი ბატონ გიორგი, შეხოჩერს გიორგი ქადაგიძე ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტმა გააკეთა თავისი კომენტარი პატარა Facebook-ზე წერილობითი და ესტონურ მოდელს ეხება, ეს მინდა რომ წაგიკითხოთ და მაინტერესებს მას დაეთანხმებოდით თუ არა. მოკლედ ის ამბობს რომ ესტონურ მოდელთან დაკავშირებით მოგების გადასახადის გაუქმება არ უნდა შეეხოს ფინანსურ სექტორს, საბანკოს, დაზღვევის სექტორს და ფარმაცევტულ სექტორებს. ეს ინდუსტრიები მისი აზრით ისედაც არ იხდიან არანაირ გადასახადს გარდა მოგებისა და მათ საგადასახადო თვირთი ისედაც მინიმალურია, ასე ფიქრობს ის. ასევე არ უნდა შეეხოს ის ბუნებრივ მონოპოლიებს, თვლის ქადაგიძე, თელას, თბილისის წყალს, ენერგოპროს და ასე შემდეგ ამ ტიპის ორგანიზაციებს, ვინაიდან ასეთი კომპანიები არ იმყოფებიან კონკურენტულ გარემოში მოგების მიღების პროცესში. ასეთი მიდგომა ის ამბობს, არც მემარჯვენე მიდგომა, არც მემარცხენეობა, ეს უბრალოდ გაუგებრობა, რაც ითვალისწინებს ამ წუთში როგორც არის სესონური მოდელი წარმოდგენილი პერსპექტივაში საქართველოს ბიუჯეტით გათვალისწინებული და კანონმდებლობით გათვალისწინებული. პრესერის საბიუჯეტო ეფექტი ის ამბობს, ამის შედეგად თუ კი ეს იდეა განხორციელდება, იქნება 150-200 მილიონი დოლარი მყისიერი. ძელოდიანი ალბათ კიდევ უფრო მეტი. გაიზარებდით ამ მოსასრებას? ანუ მაგ ნაწილიდან რაც შეეხება ფინანსურ სექტორს, მე რამდენადაც ვიცი, ის არც არის გათვალისწინებული, რომ ყოველ შემთხვევაში პირველ ეტაპზე შეეხოს რეალურად ბანკებს. ანუ ის აქ საუბარია იმაზე, რომ მაგალითად დღგ-ს სხვა გადასახადებს არ იხდიან ეს უწყებები და რა თქმა უნდა ამაში არის ლოგიკა, რომ შესაბამისად მათთვის მოგების გადასახადი შენარჩუნდეს იმ სისტემით, რომელიც არსებობს. მაგრამ ეს გაცილებით უფრო დიდი ანალიზის საქმეა, ასე ვთქვათ, და მე არ მინდა რომ ზუსტად ეხლა გითხრათ, ვეთანხმები თუ არა, იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ
აუცილებელია გატარდეს იმ ნაწილში, რაც შეეხება არაფინანსური ინსტიტუტ კომპანიებს, ხოლო რაც შეეხება ბუნებრივი მონოპოლიების კუთხით, მე არ ვთვლი, მე ვფიქრობ, რომ მათაც უნდა შეეხოთ, ხოლო რაც შეეხება ფინანსურ კომპანიებს, ამის ანალიზი მე სულ ყოფილი არ მაქვს გაკეთებული და ამიტომ არ მინდა დასკვნის გაკეთება. ესტონური მოდელი არის თუ არა აცდენა ერთმნიშვნელოვანი ის კონკრეტული ზრდა აქციზების, ის კონკრეტული ასევე დაანონსებული ზრდა გადასახადის, ვთქვათ, კაზინოებისთვის, ნამსგავსი ორგანიზაციებისთვის, რაც მამთავრობის გეგმაში იყო რამდენიმე წელი. ანუ აი, როდესაც ეს რეფორმა დაანონსდა, მაშინ ჩვენ, ანუ რეალურად გარკვეული შემოსავალი აღარ აქვს ბიუჯეტს. ამის დაკომპენსირების არსებობს სამი მეთოდი. ან ავიღოთ ვალი, სახელმწიფო მაიღოს ვალი და რაღაც სოციალური ვალდებულებები, რაც აღებული აქვს თავის ხელფასების და დატოვოს იგივე დონეზე, ასე ვთქვათ, ბიუჯეტი დატოვოს შეუცვლელად, მაგრამ მოიზიდოს სესხი და ამით დააფინანსოს რეალურად ბიუჯეტი. მეორე ვარიანტი არის, რომ გადასახადები გაზარდოს აქციზების სახით ამ შემთხვევაში. მესამე ვარიანტი იყო, რომ უფრო მნიშვნელოვნად შემცირებული იყო ხარჯვითი ნაწილი ბიუჯეტის. მე ვთვლი, რომ მესამე გზა იყო რეალურად აქ ყველაზე სწორი გზა. ის შემცირება, რაც ხდება, კლიანად შეიძლებოდა, რომ მესამე სექტორს ამოთავისუფლებინა მთელი რესურსი საბიუჯეტო დეფიციტის. დიახ, მე ვთვლი, რომ მთლიანად ამ რეფორმის დაფინანსება შესაძლებელი იყო ადმინისტრაციული ხარჯების არა ეფექტური სახელმწიფო პროგრამების განხორციელებით, იგივე სოფლის მეურნეობაში, ან თუნდაც შემცირება 10% თითქოს, თუმცა ბუცაზე შენ ამას ჯერ ვერ ხედავ. 10% აქ ხაზგასით ვნახულშნო, რომ ეს არ არის თლიანი ბიუროკრატიის 10%. 10% მათ გაში თქვენს, რომ ეს არის 100 მილიონი. სინამდვილეში ჩვენ მაგალითად ხელფასებში სახელმწიფო საჯარო უწყებებს და მათ საქონელი მომსახურებაში დაახლოებით იხარჯება 3 მილიარდი ლარი. მისი 10% გამოვიდოდა 300 მილიონი. ეს არ არის ერთადერთი რაში შეგვიძლია დაზოგვა. ჩვენ შეგვიძლია დავზოგოთ CPEP-ში, IPEP-ში, ჩვენ შეგვიძლია დავზოგოთ იმ არაეფექტო პროგრამებში, რომელიც ქვეყანაში ხორციელდება. კი, მას აქვს კონკრეტული ადამიანები, ვინც ისარგებლეს, კონკრეტული კომპანიები, მაგალითად აწარმოებს საქართველოში დანერგემო მომავალი, მაგრამ მე ვთვლი, რომ ეს არ არის ის პროგრამები, რომელსაც დაფუძნებული იყოს იყოს გრძელვადიანი ქვეყნის განვითარება, იგივე თქვა DIAP კრედიტი. მე ვთვლი, რომ ამ კუთხით სახელმწიფო სუბსიდიები უნდა შემცირდეს და რეალურად დაუტოვოთ, ანუ ჩვენ რა ალტერნატივის ქვეშ ვართ? ანუ არიან კომპანიები, რომლებსაც აქვთ მოგება და ჩვენ შეგვიძლია მათ დაუტოვოთ უფრო მეტი რესურსი, ან იმას მაგვირად, რომ მათ დაუტოვოთ რესურსი, შეგვიძლია ავიღოთ და სუბსიდირება პროცენტის სახით თუ კონკრეტულად გრანტის სახით ჩავდოთ იმ კომპანიებში, რომლებიც რეალურად ისე არ იქნებოდნენ მომგებიანი. ანუ ეს მიდგომა, მე ვთვლი, რომ არასწორია, როდესაც შედარებით ნაკლებად მომგებიან კომპანიების დახმარებით ფიქრობთ, რომ განვავითარებთ ეკონომიკას. რაც შეეხება აგზავლებს, აგზავლების თემა, აქ ბევრმა ოპონენტმა უსაყოდურა ხელისუფლებას, რომ ეს პოპულისტური ნაბიჯები იყო, ონლაინ სესხების თემა და შემდეგ კორექტირება აი ამ წინადადების, რომ ეს არ იქნება აგზავლების, იქნება რეგულაცია. როგორ ფიქრობთ, აი აქ უხროშუალეთ სადიპლომის მთავრობა და რა იქნება საუკეთესო გამოსავალი? მე ვთვლი, რომ ფიზიკურად ვერ აგზავლა, ანუ ძალიან ძნელია დღევანდელ რეალობაში ონლაინ სესხის გაცემა აიგზავოს. ანუ ონლაინ სესხს ბანკიც გასცემს, ანუ მოვა შემოთავაზება, დათანხმდები და შენ რეალურად ონლაინ ხდება ეს ტრანზაქცია. ანუ ამის აგზავლა ვერ მოხდება. ონლაინ სესხის გამცემები არ არიან ის კომპანიები, რომლებსაც რაღაც რესურსი ზიდავენ, ისინი რეალურად თავიანთი თანხებით, ანუ იქ არ აყავთ დეპოზიტარები, არ აყავთ ადამიანები, ვის მიმართაც მათ აქვთ ვალდებულება. ისინი თანხებს არ იღებენ მოსახლეობისგან, ისინი უბრალოდ სესხებს გასცემენ. შესაბამისად, აქ რისკი იმისა, რომ ისინი გაკოტრდებიან და ვიღაცა ფულს დაკარგავს, ეს რეალურად არ არსებობს. შეზღუდვას ვერ შეძლებენ, რომც მოიდომონ აგზავლა განხორციელო, რაღაც რეგულაციებს სავარაუდოდ დააწესებენ. პოპულისტურია თუ არა, ამაზე მეტყველებს უბრალოდ თვითონ ახსნაშიც ნათქვამი იყო ბატონი გვირიკაშვილის მხრიდან, რომ ხალხის მოთხოვნა იყო ეს და ამიტომ განხორციელდა და არა რეალურად იმიტომ, რომ ამას რაღაც განსაკუთრებული ეკონომიკური ზიანი აქვს ქვეყანას. და ფინალში მინდა ვიკითხო ფასების თემა. ერთნიშნულად ვეღარ უარყოფს ხელისუფლება, დღეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმაც თქვა, რომ საწვავზე ფასის ზრდა კონკრეტულ რაღაც პროდუქტებზე გამოიწვევს ზრდას ფასის, თუმცა არა ყველაფერზე. ასეთია დამაიმედებელი ნაწილი, ვთქვათ, მისივე განცხადების. მაინტერესებს ეს თუ არის დათვლილი იგივე თქვენ პარტიაში, ვთქვათ, სადამდე შეიძლება მივიდეს ესეთი ტიპის. ხო, ანუ ხა რომელ კონკრეტულ პროდუქტზე ნამდვილად გამოიწვევს და რამდენ პროცენტ პროდუქტზე გამოიწვევს, ზართულია, რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ეს აისახება, თუნდაც მაგალითად საქართველოს წარმოებულ სოფლის მეურნეობის პროდუქტზე, რომელიც დამუშავდება გაზაფხულიდან გაძვირებული საწვავით დამუშავებული პროდუქცია თავისთავად უკვე თვითღირებულება იქნება გაცილებით მე
მეტი ვიდრე აქამდე ქონდა, მე იმ პროდუქციას ჭირდება ტრანსპორტირება, იმ პროდუქციას ჭირდება რაიონული და თუ სოფლიდან ასე ვთქვათ, რეალიზაციის პუნქტამდე მიტანა, ქალაქამდე ჩამოტანა, მილიონი ნიუანსია, რომელიც პირდაპირ პროპორციულად დამოკიდებულია საწვავზე. ხა ეს მიდგომა რომ ვიცით, აი როგორც ხა ონლაინ სესხებზე ვთქვით, რომ ხალხს აზარალებს და ამიტომ უნდა გავაუქმოთ და აქეთ ბევრი სხვა რამეც აზარალებს და მოდით ყველაფერი ის გავაუქმოთ. ნუ ეკოლოგიური მდგომარეობას დასახელდა სხვათა შორის და ქალაქის განტვირთვა საცობებისგან, რომ ნაკლები საწვავი გაიყიდება, ნაკლები მანქანა ივლის, იყო ასეთი კონტექსტიც. ძალიან ბევრი რამ შეიძლება გაკეთდეს მანამდე, სანამ საწვავს გავაძვირებთ ხელოვნურად, მანამდე ეკოლოგიური მდგომარეობის გასაუმჯობესებლად. ძალიან ბევრი რამ შეიძლება გაკეთდეს მანამდე და ყველაზე ბოლოს შეიძლება ადამიანმა იფიქროს, რომ მოდი ეხა მე საწვავს გავაძვირებ. ადამიანები ვეღარ ჩაასხამენ ამ საწვავს მანქანებში და ვეღარივლიან და დააყენებენ მანქანებს და ვეღარივლიან და ამით უშველით ეკოლოგიას. სულია ისიც რომ 2.30 იხდიდა საქართველოს მოსახლეობა ბენზინში, საწვავში და ახლა იხდის ნაკლებს და რა მოხდა თუ უკან დაბრუნდება. ასეთი მოსაზრებები უმრავლესობის მხრიდან მე მეტერშიც მოვისმენ. ეს ისეთივე აბსურდია, რომ ამით ეკოლოგიას უშველით. როგორც ონლაინ სესხების გაუქმებით ადამიანები აღარ დაზარალდებიან. ეს ისეთივე აბსურდია. დაზარალდებია სხვა მიმართულებით და ამ შემთხვევაში ეკოლოგიას არ უშველის არანაირად საწვავის გაძვირება. და ეს ამიდგომა აბსოლუტურად არადეკვატურია და კიდე კარგი რომ ვიღაცა მაინც მიხვდა მაგ ხელისუფლებაში და ამბობენ რომ ეს ყველაფერი პროდუქციაზე ფასების დას გამოიწვევს. რაც შეეხება გამოსავალს ამ მდგომარეობიდან, აი ბატონო გიორგი ბძანა რომ ამ შემთხვევაში ან გადასახადები უნდა გაზარდო, ან ვალი უნდა აიღო და მე დავამატებდი ერთ ძალიან მნიშვნელოვან კონტექსტს, რომელიც ჩვენ გვაქვს შეიარაღებაში, მაგრამ ჩვენი ხელისუფლება არც ერთი აქამდე ჯერ არსებული ამას აქტიურად არ იყენებს. ეს არის ინვესტიციების მოზიდვის სრულიად ახლებური მეთოდების დანერგვა და გამოყენება საქართველოსთვის ახლებული, თორემ სოფლიო პრაქტიკაში ძალიან სერიოზულად აპრობირებული. ჩვენ რა თქმა უნდა პირდაპირ პროპორციულად ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური წარმატება და ეკონომიკური ამოქმედება, ეკონომიკური ზრდა დამოკიდებული არის ამ შემთხვევაში ინვესტიციის შემოსვლასთან. ჩვენ გვაქვს ძირითადად ასე ვთქვათ პირდაპირი ინვესტიციები, როდესაც შემოდის ინვესტორი და კონკრეტულ თანხას გადაიხდის, ნაწილს ბიუჯეტში, ნაწილს აშენებს ვთქვათ რაღაც სასტუმროს, ანუ პირდაპირი ინვესტიციის გამოცდილება გვაქვს. მაშინ როდესაც ჩვენ თავად შეიძლება გავხდეთ ძალიან სერიოზულად ჩვენსავე ეკონომიკაში სერიოზული რამდენიმე მილიარდის მოზიდვის ასე ვთქვათ წინაპირობა, თუ შევქმნით პირველ რიგში დავიწყებთ იმით, რომ მივიღებთ კანონს სანქციო საზოგადოების შესახებ, რომელიც ძალიან სერიოზულად გაამართლებს კონკრეტული ბიზნეს კომპანიების მიერ საქართველოსში ფასიანი ქაღალდების გამოშვების პროცედურას, ეს ხდება სახელმწიფოს რა ხელშეწყობილი ყველანაირად და გააჩენს მოტივაციას ინვესტორების, არა მარტო შემოვიდნენ აქ და თქვათ სასტუმრო ააშენონ და მე ის სასტუმრო ანიმუშავებს ან არ იმუშავებს, არამედ ინტერესი და მოტივაცია გაუჩინოთ უცხო ინვესტორებს, რომ ქართულ ბიზნესში და ქართულ ეკონომიკაში უკვე არსებული კონკრეტული საწარმოების და ბიზნესის ფასიანი ქაღალდები შეიძინონ. პორტფელური ინვესტიციები ყოველთვის უფრო საინტერესო არის ინვესტორისათვის, ფასიანი ქაღალდების შეძენა ყოველთვის უფრო საინტერესოა ვიდრე მასშტაბური მილიარდიანი ინვესტიციების გახორცელება საქართველოს. ჩვენთან 2008 წლის მერე რეალურად ინვესტიცია აღარ შემოსულა. აი ის ინვესტიცია, რომელმაც ორნიშნა ციფრზე უნდა აიყვანოს ჩვენი ეკონომიკური ზრდა. 2008-დან 2012-მდე, რასაც ნაციონალები დღეს გვაყვედრიან, რომ აი ჩვენ დროს 8-9%-იანი იყო ზრდა, ის იყო ამერიკული 4 მილიარდ ნახევრად დოლარიანი დახმარება ომის შედეგების ლიკვიდაციისათვის და 2012-ში ეს თანხრო დასრულდა. აღმოჩნდა, რომ ხუალინგის გარდა სერიოზული 350 მილიონიანი ინვესტიციის გარდა პრაქტიკულად აღარ შემოდის ესეთი მასშტაბური ინვესტიციები, მილიარდ ნახევარს რომ მიაღწიოს და არც შემოვა, სანამ საქართველოში იქნება საფრთხე იმისა, რომ ამ ქვეყანას შეიძლება რაღაცა დაემუქროს 30 კილომეტრში მდგომი ტანკიდან და ამიტომ გაცილებით უფრო საინტერესო და მასშტაბური იქნება სწორედ პორტფელური ინვესტიციების მიმართულება. ბატონო გიორგის, მინდა უკითხო გამოგეხმაუროთ ამ კონკრეტულ იდეაზე და ასევე ფასების თემა სტანდარტულად, როდესაც აი ესეთი აჟიოტაჟური გარემოა და ყველა ადასტურებს ამას თავრობის ჩათვლით, რომ ეს აჟიოტაჟის შედეგი არის, ეს როდის აისახება ხოლმე ფასებზე სტანდარტულად, როგორ ხდება, რომ ცნობ ველოდოთ ჩვენ მსგავს პროცესს? აისახება მანამდე, სანამ კანონმდებლობა შევა რეალურად ძალაში, იმიტომ რომ როგორც წესი, როდესაც მე ვიცი, რომ ხვალიდან გაზურდება პროდუქცია, დღეს მას იაფად არ გავყიდი. ანუ რა თქმა უნდა, ფასების ზრდა იქნება ნელ-ნელა შევა ძალაში და იგივე თქვა ბენზინის ფასის გაზვირება, ხოლმე მაშინ არ აისახება, როდესაც კონკრეტულად აქციზი იქნება მაღალი. როდესაც ვიღაცა მიცის, რომ ხვალ ადამიანი გადაიხდის 2 ლარ ნახევარს, დღეს მას 2.20 ბენზინი
მაგაზინს არ მიაწვდეს. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ის პროცესი, რომელიც ფასების გაძვირების იქნება, დაიწყება ეტაპობრივად, ჯერჯერობით დაფიქსირდა ზედა. ანუ ჯერჯერობით მე ვთვლი, რომ ბოლომდე ასახული არ არის, რა თქმა უნდა, გარკვეულ პროდუქციაზე არის, მაგრამ მე მაინც მინდა ვენდო საქართველოს სტატისტიკის დეპარტამენტს და მათი ინფორმაციით ნოემბერში იყო 0.6%-იანი ინფლაცია ჯამურად, რაც არნიშნავს, რა თქმა უნდა, არ გაძვირებული არ კონკრეტული მაგალითად სურსათის პროდუქცია და ასე შემდეგ, ყოველთვის არის გარკვეული პროდუქცია, რომელიც გაცილებით უფრო სწრაფად იზრდება ვიდრე სხვა პროდუქტი. მაგრამ თვლი, რომ ის რეალურად კურსის ცვლილება და ახალი რეგულაციები უკვე რამოდენიმე თვეში მნიშვნელოვნად აისახება. აქ საუბარი იყო რაზე, პირველ რიგში რა თქმა უნდა გაძვირდება ის რაზეც აქციზი იზრდება, თამბაქო, ბენზინი, რა თქმა უნდა ეს გადაეცემა სატრანსპორტო სექტორს და საქართველოს საკმაოდ განვითარებული ავტოგადაზიდვები და მათ, როდესაც მოუწევთ თავარ რესურსზე რეალურად თავიანთი წარმოების საწვავზე მაღალი გადახდა ისინს გააძვირებინ ტარიფებს და ეს უკვე გადაეცემა სხვა სექტორებსაც. შეიძლება კონკრეტულ სურსათში რომელიმე შენაკლები წილი იყოს ტრანსპორტის ხარჯის, მაგრამ რაღაც ცილედით მასაც შეეხება. მე მგონია, რომ აქ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც უნდა დაისვას, არის ის, ანუ ამ 10 პუნქტიან გეგმასთან უბრალოდ არ მინდა რომ გამოტო ის, როდესაც ჩვენ ბანკებს ვეუბნებით, რომ ლარის დოლარის მაგივრად შემოსავლები გექნება ლარში, ამაზე ეროვნული ბანკი ამბობს, რომ ჩვენ ამას პირდაპირ მეთოდით მივაწვდით და ეს გავლენას არ მოახდენს. ნახსენები იყო დღეს ერთ-ერთ კომენტარში იყო ბატონი არჩილ მესტვირიშვილი, რომელიც აღნიშნა, რომ რეპო ოპერაციებით მოხდება ამის მიწოდება. მე ვთვლი, რომ ეროვნულ ბანკს აქვს ვალდებულება გაცილებით უფრო დეტალურად განმარტოს ის მექანიზმი, რომლითაც აპირებენ ამ უცხოური ვალუტის მიწოდებას, იმიტომ რომ ჯერჯერობით ასე თუ ისე ეს შტაბიშტილებას ტოვებს, რომ რეალურად რაღაც დროში გაწერილი ინტერვენციების სახე ექნება და თუ ეს ესე იქნება, მაშინ მნიშვნელობა არ აქვს. კლიენტი გადაახურდა ლარს დოლარში და ის გაზრდა მოთხოვნას დოლარზე, თუ ბანკები გაზრდიან მოთხოვნას დოლარზე, იმიტომ რომ რეალურად ვალდებულებები დოლარში იქნება. ფორმალობაა. დიახ, და ძალიან მოკლედ მინდა აქ ბანკების, დიახ, ბანკების მონგებიანობაზე. მე ვთვლი, რომ საქართველოს საბანკო სექტორი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სექტორია. ის დონდოს ეხმაურებით ახლა თქვენ. ანუ კონკრეტულად ბატონ მიხეილს არა, მაგრამ მინდა რომ არ დარჩეს მაყურებელს ისე შტაბეშტილება თითქოს მეც წინააღმდეგი ვარ საბანკო სექტორს. მე ვთვლი, რომ მათ ძალიან მნიშვნელოვანი წილი აქვს, წვლილი აქვს, შეუძლიათ შეიტანონ იმაშინო ქვეყანას სწორი მიმართულებით განვითარდეს. შეიძლება იყოს წლები, როდესაც ისინი მაღალ მოგებაზე იმუშავებენ და ეს ზოგადად განვითარებადი ქვეყნების ხასიათებელია, რომ ისინი მაღალი პროცენტები იმიტოა, რომ რეალურად რისკი ამ ქვეყანაში ოპერირების უფრო მაღალია. ეს რისკი ხან გაამართლებს და ისინი მიიღებენ მოგებას, მაგრამ ხანდახან არ გაამართლებს. 2012 წელთან როცა ვადარეთ, შეგვიძლია პროცენტო განაკვეთებსაც შევხედოთ 2012 წლიდან და მნიშვნელოვნად შემცირებულია. ისიც შეგვიძლია გავხსენოთ, რომ ალბათ ყველა მაყურებელს ყავს რამოდენიმე მეგობარი, რომელთანაც ბანკმა ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში დაურეკა და უთხრა, რომ რეალურად საპროცენტო განაკვეთს ცესხებზე შეგიმცირებთ. ანუ რეალურად თლადისეც არ არის, რომ ეს ბანკები რაღაც უპასუხისგებლოდ ეკიდებიან და მათ ინტერესშიც არის ის, რომ მათი ცესხებელი იყოს რეალურად გადახელუნარიანი და თლიანი რაღაც ამ მერყეობაში მათზე გადაბრალება არ იქნებოდა სწორი. დიდი მადლობა ჩემს სტუმრებს, გიორგი პაპავას, გიორგი ახვლედიანს, რომლებიც პასუხობდნენ ჩვენ შეკითხვებს. ჩვენ მოდით მაინც იმედი ვიქონიოთ, რომ ნოემბრის, უბრალოდ დეკემბრის პირველი ორი დღე იყო ის მაქსიმუმი, როდესაც ლარმა თავისი რეკორდი მოხსნა და ეს მომავალ კვირაში აღარ გაგრძელდება და არ მიიღებს ტენდენციის სახეს. ჩვენ მაინც შევხვდებით ორშაბათიდან საღამოს 8 საათზე. მადლობა.